გამომწერები გთხოვენ იქნებ განიხილოთ პომპიანი იარაღიცო. მე ზოგადად პომპიანი იარაღებთან შეხება მაინც და მაინც არ მქონებია და სიმართლე გითხრა, უბრალოდ ვერ ხვდები ერთ რამეს რა. რატოა ესეთი განსხვავებული მექანიზმი? რაში აქვს ამას უპირატესობა თუ არა აქვს უპირატესობა? თუ უბრალოდ გემოვნების საკითხი არის მხოლოდ და მხოლოდ. ეს იარაღები გამოიყენებოდა სპეცსამსახურების მიერ, ხო? და ალბათ დღემდე გამოიყენებენ ჩვენთან არა, იმიტომ რომ ჩვენთანაც ხმარობენ, ეტა საინტერესოა. კი, ხმარობენ ჩვენთანაც. ხო. ხშირად ხმარობენ დემონსტრაციების დასაშლელად, თქვენ ჩვეულებრივ აზნებით რა რეზინის ტყვეები, ხო? გასაგებია. რამდენად კანონიერია მას? თავდაცვის მიზნით ხო? ეს იარაღი თავიდან შეიქმნა, ხო, თავიდან შეიქმნა როგორც თავდაცვის იარაღი, მოკლე ლულაზია მოიხსენებათ, კომპაქტური ადვილი მოსახმარია, ვიწრო და ჩენობებში და ვიწრო ადგილებში ადვილი მანევრირება ადვილია ამ იარაღისა, მაგრამ მიუხედავად ამისა, პირველ და მეორე მსოფლიო ომში აქვს მიღებული მონაწილეობა სასანგრებლის დროს, იდეალური იარაღი გამოდგა, იმიტომ რომ სასანგრებო ომის დროს გრძელი ხშტიანი იარაღის ხმარება ფაქტიურად მოუხერხებელი იყო და იმის გამო რომ ვიწრო კორიდორში გიწევს ვიწრო კორიდორში გიწევს ხო თან გადაადგილება თან ხალხია ბევრი და იარაღის მობრუნება და ფექტორობა გრძელი იარაღის შეშხანების ნაკლები იყო ფექტორობა. ანუ თავდაცვის მიზნით მე ვფიქრობ რომ გადასარევი ვარიანტია იყო. ძალიან კარგი ქონიოთ. ძალიან კარგი იარაღია. მე მარაკნას თუ თავს ვიღაცა დაგესხა, ძალიან ეფექტურად შეიძლება მოგერიება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, უზარმაზარი კოლოსალური ენერგიის მატარებელია ახლო მანძილში. ახლო მანძილზე კი ამ იარაღიდან გასრულის ეფექტურობა ნაკლებია, მაგრამ ახლო მანძილში იძლევა ძალიან დიდ ეფექტს. გამომდინარე თუ მითუმეტეს ჩაკეტილი სიცოცხლეს, გამომდინარე თავისი გასროლის ხმა, მე ძალიან დიდი ხმა აქვს, მე კარტეც ხმარობენ ხოლმე ხშირად ამ იარაღებიდან ფინთიხს, ეგრეთ წოდებულ ფინთიხს 9 კაკლიან 9 შარიანს და ძალიან ეფექტურია, ცოცხალი ძალის შესაშენებლად, შესაჩერებლად, შესაშენებლადაც, ცხოველების შესაშენებლადაც. მე ვიცი მაგალითად მეგობრები, რომლებიც თოფხალთა შედებს მანქანით სულ დაატარებენ ამ იარაღს, ის იქნება თევზაობა, იქ სათევზაო იქნება, პიკნიკი იქნება თუ შეიძლება არც ჩანდეს ეს იარაღი, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში ძალიან კარგია. ხო, არაქნას ამის გამოყენება დაგჭირდეს, მაგრამ ხო, არ მომეთ მაგას. მაგრამ თუ დაჭირდა თავის როლს შეასრულებს პირნათლად. ეს იარაღები კიდე მინდა გითხრა რომ იყოფა რამდენიმე ქვესახეობად, ანუ ვიცით რომ პომპიანი იარაღია, ვიცით რომ მექანიზმი მსგავსი აქვს, მაგრამ აი მაგალითად აი კელტეკის თვითონაც ეს იარაღი. ესა ხო? ეს უკვე არის ხო? მსგავსებული ბულპაპს და არის ტაქტიკური იარაღი. ტაქტიკური თავის ტერმინში მოიაზრება იმით რომ რაღაცით უპირატესი ხარ ვიღაცაზე. ვა აქვს ფანარი ნახე წინ. საინტერესო აქ ხო ფანარიც აქვს ხო? აქვს ფანარი რომელიც აადვილებს. ვა, ჩვენი დღეღამის ნებისმიერ დროს მის ეფექტურ გამოყენებას, ადგას პიკატენსელსი სადაც შეიძლება დააყენო კოლიმატორული მოწყობილობა სტრაფის როლისათვის და გადაიტანოთ გადაანს ფიქრობთ. გარდა ამისა არის მოკლე პატარა და თან არის 2 მილური მჭიდი აქვს ტევადობა 10 ვაზნა. და მაქსიმალურად ეფექტურია. ეს ტაქტიკური იარაღია უკვე. დიახ. ტაქტიკური წეხანაც კითხარი ნიშნავს იმას, რომ მაქსიმალურად მოხერხებული უნდა იყოს. მოხერხებული და უპირატესი ხარ მოწინააღმდეგის მიმართ. ძალიან საინტერესო ვარიანტი არის. ტაქტიკური იარაღის კლასი გადის კიდე, აი ესეთი. ეს რა იარაღია, რა თქვი? რა ქვია? კელტეკია აქ. კელტეკი. დიახ. კომპაქტი. კელტეკ კომპაქტ, რომლის ფასიც არის 3850 რა არის. და საკმაოდ მართლაც საკმაოდ ისეთია, რა ძალიან სტრაფი რეაგირებაც კი, მე ვფიქრობ რომ დაუყოვნებელი გახდა. ეს უფრო კლასიკურ ვიძზე გადის. კლასი გადის. ესეც ტაქტიკური იარაღია AGM-ის, AG-100-ი ქვია მაგას. ესეც კორა სამიზნის. ვა, როგორი ეფექტური არის. კი ბატონო, მაგი არის. სულ მიყვირდა სხვათაშორის რატომ მოსწონდა ხალხს ეს იარაღები და ეხლა ხვდები, ეხლა აღარ მეკითხა. თვითონ ფსიქოლოგიური მომენტი უსა გადატენი იარაღს და მოწინააღმდეგეებს მე უშო ჩხაკჩხო და უკვე ფიზიკურად ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენ. როგორ გამოხდა? გამონდა ისრულო. ან კონსერვებია კიდე აი. აი დააკვირდი ამის მექანიზმს, ჩამოვიწია და სანამ წინა რომ მიოწოდი არ გადაიტენებოდა. დიახ. მოდი ნახოთ ახლა ერთის განსხვავებული მექანიზმი კიდე, რომელსაც პომპა პლუსი დაარქვეს.
აი სანადირო დამას ვერ გამოიყენებ. კი, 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 გამოიყენებ. ნამდვილობენ, მაგრამ ნაკლებად ეფექტურია სანადირო და ხო ესეთი იარაღის ხელით სტრაფსრულა აქვს ნაკლები ამას, შედარებით ნაკლები სტრაფსრულა, ვიდრე ნახაზავთ. ანუ წერზე ამის ვერ იმდი. მოდი ვთქვა. ნადირობენ ბიჭები, კი. ნადირობენ? კი, ნაბულზე მოგალთავთ. რამდენი ნადირობთ ხა, თქო, დაგვიწერეთ, ძალიან მაინტერესებს უბრალოდ რა. ხო, ეს მაშინ ახლა იქ დაიარაღი. ეს არის კრალანუსის პომპა პლუსი. ახლა შენ თუ გადატენი ახლა იარაღი და მიხვდები სხვაობას. ვა, ეს თვითონ უშებს, ხედავ? ვა, რა ეფექტური. ეგრე დაზამბურებული საკეთითაა და სტრაფსრულა მაგიარას შედარებით უფრო მეტი აქვს. ხო. გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ გეხმარება გადატენაში. საინტერესოა. უკან არ დაგჩება. დიახ. უშებ თუ არა ეგრევე? ძალიან ეფექტურია. კი, ეფექტურია. და ერთი ლეგენდა მინდა გაჩვენო კიდე ჩვენი მაღაზიაში, რომელიც გაყიდვაში გვაქვს. ეს არის მოსბერგია? ხო. Mosbergi Maverick. Maverick-ი. 1399 ლარი. ხო, ეს კლასიკური. ეს თებალოდ გააქ ნანახი ფილმში ამერიკელი პოლიციელები იყვნენ ხომ შეერაღებულები იყვნენ, კონდახი და ტიპი ხისა ხისა იქნება. და წეხან შემეშალა Mosbergi უნდა მოსო რემიქტონი გითხარით, რემიქტონსაც იგივე მოდელი აქვს ხისა და ანალოგიური მოდელი აქვს ოღონდ. მაგიტომა წაგერია რომ გვანან ერთ გავრან ერთმანეთს და უცბად ხელში როიღე. განსხვავება ისაა რომ ეს მექანიზმები აქ თუ ლულის კოლოფის ხუფები ერგალით ან მსუბუქი შენობის მასალით არის. აქ უკვე ფოლადი გვაქვს. ფოლადი აწყობილი. ცოტა უფრო ძიმია, მაგრამ ძალიან მოსახერხებელი და სილუეტიც ძალიან ადვილად იცნობა რომ შეხედავ. კი. კი. საინტერესო იარაღია. მოგლეს საინტერესო იარაღია. ესე იგი, ერთ-ერთი დანიშნულება, როგორც მე გავიგე, ფაქტიურად მაინც გამოდის თავდაცვა. მოდი ასე გეტყვი, შენ თუ ეგრე გადაწყვეტე, მე ცოტა სხვანა მე სხვანაირად მგონია ეს ამბავი. პომპიანი იარაღი თავის თავში მაქსიმალურად უნივერსალურ თვისებებს ითვისებს, გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ კალებრი 12 და ლულა გლუვი თავის თავში მოიცავს იმ ასპექტს, რომ ნებისმიერი ტიპის უაზნა შეგვიძლია ვიხმაროთ და ნებისმიერ დანიშნულებით. ეს იქნება თავდაცვა, ეს იქნება არაპროფესიონალური ნადირობა, ასე ვთქვათ, მოდი. იმიტომ რომ პროფესიონალობის უცხო სხვა იარაღია საჭირო. სპეციფიკური ნადირობების უცხო იარაღია საჭირო, მაგრამ ამ თოფებით მაგალითად საკვებს მოიპოვებ, ასე ვთქვათ. მწყერსაც მოინადირებ, თუ სროლა გეხერხება და სხვა ფრინველსაც. თუ ამის ნიჭი გაქვს რა. და იმიტომ რომ ვარჯიშის ხარჯზე მოკლედ მიღწევა. კი, მიუხედავად იმისა, რომ სტრაფსრულა შეიძლება ნაკლები ქონდეს სამი იარაღს. აქვს კონდეს კი არა და აქვს სტრაფსრულა, იმიტომ რომ ხელი გიწევს მაინცე გადატენო და ის ნადირი და ფრინველი არ დაგელოდება, გაიქცევა ბოლო-ბოლო სამამულოს. მაგრამ არის საკმაო შანსი იმისა, რომ შეერი არ დარჩე თუ ტყეში მოხვდები მარტო ამ იარაღთან ერთად. გარდა ამისა შეაშინებ დიდ ნადირს და თავს უფრო დაცულა და უსაფრთხოდ იგზნობ. თუნდაც კარავში, თუნდაც მანქანაში როცა გიდევს. თან გაბარეტებით არ არის, არ გამოირჩევა დიდი გაბარეტებით, არც ისეთი აგრესიული შესახედაობა არ აქვს და თუ თოფხალთაში ჩავდებთ, როგორც გადატანის წესები მოითხოვს ისე, რომ საერთოდ ჩავდებთ. რა თქმა უნდა, გავაკეთებული გადაცემა. არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, რომ თავი დაიცვა, თუნდაც წაინადირო ან სათავზო წასულს. ანუ უნივერსალური გამოდის მაშინ. ხო, მაქსიმალურად, ხო, მაქსიმალურად. ხო, მაქსიმალურად უნივერსალური თუ შეიძლება გლულიანი იარაღი უნივერსალური იყოს, იმიტომ რომ რაც გლულიანი იარაღი არსებობს, მაშინ მეცდილობენ რომ მაქსიმალურად უნივერსალური გახადონეს იარაღი, მაგრამ სხვა სხვა ცდილობები იყო, მოდი შენ ნალაპარაკები გვაქვს კიდევაც ინგლისელების ცდილობას, რომ ლულა გაიხადათ პარადოქსი, ანუ წინ ჭრილი გაუკეთეს უკანა ლულა, გლუვია წინა. ინგლისელებმა მოიგონეს ყოველშეს პარადოქსი და არქეს ეს ინდოეთის ჯუნგლებში სანადიროდით ხომ და სხვადასხვა ეს ეთოფები არსებობს დღემდე არსებობს და მეტნაკლებად ეფექტურად გამოიყენებოდა ჯუნგლებში მაგრამ ჩვენ ჯუნგლები არ აგვაქვს ასეთი იარაღის სულ სხვა ლანდშაფტზე ვცხოვრობთ კი ბატონო კი ბატონო ну то შეიძლება რომ უნივერსალური უწოდოთ მაქსიმალურად უნივერსალურია მიუხედავად იმისა რომ წმინდა სისხლის სანადირო თოფები ასენი არ არის ესენი უფრო მიდრეკილები არიან იქით რომ იყოს უფრო ტაქტიკური ან თავდაცვის საშუალება მე ვფიქრობ რომ იმიტომაც აქვს უბრალოდ ეს ფაქტორი აი კონკრეტულად ახლა აი ამ იარაღზე ვიტყვი მომეწონა თან მინდა აღნიშნო მომეწონა იმიტომ რომ მართლა პატარაა კომპაქტურია და ამავდროულად ეს კნოპკა მომეწონა ძალიან კარგი ფანარი აქვს ფოთაშორის ეს მომეწონა ეს მაგარი ვარიანტია ძალიან კარგი ფანარი აქვს
ვინატრებდი ესეთ ფანარს ნებისმიერ იარაღზე. გადასარევია. მოკლედ, აი პირადად ჩემი გემოვნებით შემიძლია ვთქვა, რომ ყველაზე მეტად მასე აი ყურმარი მივედით იქამდეს, ეგეც უნდა აგვეღნიშნა და არის ადამიანთა კატეგორია ჩვენი მეგობრების სხვადასხვა იყოფიან მონაწილეობა არიან მონადირეები, არიან იარაღის მოყვარულები. აი მონადირეს ახლა არ უნდა მაგალითად კლასიკური სანადირტოები უფრო გჩვენია ტაქტიკური, იმიტომ რომ იარაღი მოსწონს, სროლა უყვარს და არა ნადირობა. და იმას ვერ იდეალური ვარიანტი ახლა ესეთი სანადირტოები, მithumet ასეთი ლეგენდა როგორც აღელა. ეხლა მივხვდი ჩემო მეგობრებო, რაში ყოფილა საქმე. თურმე რატო გაინტერესებდათ ეს იარაღები. ხო, ну, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მაღაზიათა ქსელ კალიბს იმისათვის, რომ გვეხმარება აი ამისთანა კარგი გადაცემების კეთებაში ხალხმა. გამოიწერეთ არხი იმეგობრებო ჩვენთან ერთად და გასილებით უფრო მეტ რამეს გაიგებთ თუ იქნებით ჩვენთან.